მარბარე, კიდე 50 ლარი. ეხა უყურე რა ხდება რა? გვაქვს ესეთი რაღაც. აჰა, შემიძგინე 200 ის რომ მარკერი არ აიღო ფურცლიდან. ესე რა წავშალო? არა. დაწურავლი ხარ? კენი რაც კიდე. რა, რო გადავაბა რა მოხდება? გადააბი რაც ეს კენი. აჩა. აჰა. ეს არის 200. მერა, არის, დანახი ხო არის ეს? ეს. ერთხელ გავალე 100 და 100.